ხალხის პირველი პირი მოზარდებს შეხვდა. რუსთაველის მერი პირადად გაეცნო იმ საცხოვრებელ პირობებს, რომელშიც რუსთაველი სოციალურად დაუცველი მოზარდები ერთი კვირის განმავლობაში იცხოვრებენ. კოჯორი 2015-ის ფარგლებში 76 რუსთაველი ახალგაზრდა ერთი კვირის განმავლობაში ისვენებს და სხვადასხვა სპორტულ და კულტურულ ღონისძიებაში იღებს მონაწილეობას. პროექტი რუსთაველის მერის დაფინანსებით ხორციელდება. ზაფხულის ერთი დღე ახალგაზრდულ ბანაკში ქრისტინა ასლამაზაშვილმა გაატარა. ნახოთ სიუჟეტი. რუსთავის ახალგაზრდული ცენტრის მიერ ორგანიზებული ბანაკი კოჯორი 2015-ის ფარგლებში უკვე მეორე კვირა რუსთაველი სოციალურად დაუცველი ახალგაზრდები დასვენების გარდა სხვადასხვა ინტელექტუალურ, სპორტულ და კულტურულ ღონისძიებებში იღებენ მონაწილეობას. სპეციალურად ახალგაზრდებისთვის მოწყობილ ტრენინგს დღეს რუსთავის მერი დავით ჯიქია ახალგაზრდობის ცენტრის დირექტორთან ერთად დაესწრო. მოზარდებმა საკუთარი პრეზენტაციები წარმოადგინეს, რომელიც ეკოლოგიასა და გარემოს დაცვის საკითხებს მოიცავდა. საკმაოდ კარგი იდეები აქვთ. ყველაზე მთავარი რაც არის, ეს არის ანუ საზაფხულო ბანაკის ტიპი. აქ არის მთავარი, რომ ადამიანი იყოს გულღია, აკეთებდეს საქმეს, გაერთოს. დანარჩი რაც შეეხება ინფრასტრუქტურას, ნორმალურია, ისეთია, როგორც უნდა იყოს ბანაკი. მე მათ წარმატებას უსურვებ, კარგი პროექტია და ვფიქრობ, რომ მსგავსი პროექტს ალბათ უახლოეს პერიოდში მერია კიდევ ერთხელ გააკეთებს. არიან ძალიან აქტიურები, საკმაოდ მოტივირებულები, სხვათა შორის, რაც ძალიან სასიხარულოა, იმდენ რამდენადაც ქალაქს მსგავსი ახალგაზრდები ზენენ პოზიტივებს, უნებრივია. ახალგაზრდობის ცენტრის სახელით მინდა განვაცხადო, რომ ეს პროექტი, ასე ვთქვათ, საწყისია მსგავსი ბანაკის სახის პროექტებისა, იქ სადაც განათლებასაც იღებ, იქ სადაც ცხოვრების ჯანსაღწევს კიდევ უფრო მეტად ეჩვევი და იქ სადაც ერთიანდებიან, აი ეს ერთიანდება ეს სეგმენტი, რომელსაც ახალგაზრდობა ქვია. 76 რუსთაველი ახალგაზრდა ყოველდღურად სხვადასხვა აქტივობებშია ჩართული. ტერიტორიაზე სპეციალური წესები მოქმედებს, რომელსაც ბანაკის კონსტიტუცია არეგულირებს. აქტილა ვარჯიშით იწყება, რის შემდეგაც საგამანათლებლო აქტივობები იწყება. ეწყობა თეატრალიზებული წარმოდგენები და სპორტული აქტივობებიც. ორი დღე რაც ჩამოვედი, მაგრამ უკვე იმდენი მეგობარი შევიძინე, რომ ძალიან დამეხმარება შემდგომ რუსთავშიც რჩევად იქაც ურთიერთობებში. ძალიან მომწონს კაი გარემოა, ჰაერიც რა თქმა უნდა არჩეულებრივია. იმართება სპორტული შეჯიბრებები, სიმღერაში შეჯიბრება, ცეკვაში. ძალიან შემოქმედებითი ბავშვები არიან, საოცარი ნაკადი ყავს, ძალიან საინტერესოები, კრეატიულები, ძალიან იდეური ბავშვები, ბევრი საინტერესო იდეებით ნახტული, ასე ვთქვა და ჩვენ ვეცდებით, რომ აი ამ 7 დღის განმავლობაში ვიცით საშუალება თავიანთი ნარების გამოვლენის. საზაფხულო ბანაკ კოჯორი 2015 ახალგაზრდული ცენტრი ტენდერში გამარჯვებულ კომპანია დემოსთან ერთად ახორციელებს. რუსთავის მერის თქმით, მსგავს პროექტებს ქალაქის მერია მომავალშიც დაუჭერს მხარს.